Dați gătrorom, Georgi, ce am găsit aici? Sirva produse romane. Modul tău este foarte amuzant, poți. Răcăm brocoli de asta, chiar este alian. Și atunci când măsă de la tu se bebi anu. A brocoli este aici ertertit alian, argit caro, ușoat, cine bisam. Asta vitamine bisat, mai știți cum este cola sahis vitamine, cu tabai ciudat că bolii se vitamine, dar tabai bolii bici cu pisi vitamine bita. Asta este aici sau este în tine bebi strâmle bici pauși scheuși, e bucuri smagalit antebaz. Da, asta vei bucuri oncologiul cu trei gami tabi procese bisat. Magram brocoli sahis ერთი მინუსი და მინდა ეს ყველა თქვი იყოს თავიდან ხაზგასმული ეს არის ის რომ თუ ბავშვს აწოხებს მაგალითად ფარისებრი ჯირკვის დაავადებები ამ შემთხვევაში ბროკოლის მიღება უნდა იყოს შედარებით შეზღუდული რომ ამ კუთხით მას ზიანი არ მოუტანოთ და რა შეეხება მეორე საკვე პროდუქტს ეს არის ავოკადო ავოკადოსთან დაკავშირებით შემიძლია თქვა ის რომ თუ ჩვენ მაგალითად ვისაუბრებთ ხილზე და აი ამ ბოსტნეულზე ზოგადად ხო და გვინდა ვიცოდეთ აი რომელი არის ისეთი რაც შეიცავს ყველაზე ბევრ ცილას Albat am cotrit avocado lideri ai strâng avocado și sacmă beuri ai strâng. Ulla dar copii nu vane produse. Zogat ha gemo se specificuri au să hadă cu la și de vamoi să se la avocado mai are. Ce mă gândeam? Dat coin, dat coin și ulla biroi de bodin. Ars avocado eu da. Da, da, da. Ei care sunt așa ceva smocuri să. Sfârșit, sfârșit. Sfârșit, sfârșit. Avocado și sacmă beuri ai bici cu pisti vitamine B, mai ceva vitamine B, scălumeți, autslebelia. Bauși sârdistui, s-o să-ți scheuli izde, ba, homas, ori dacă se cildeva, ca asta cu trebuie să arăți țilebi, armă cu asta arăți colagenițul lepșit, da, miozini, actinie, straga, să-i cum trebuie să-i da, se uște deba vitamine B, ca nu polim și oară, muge de bigamra, de stra, amitom, au cadu, am cutit, ca gisa cu bicne voda. Maga me, albat, ertetit, zalian, cam orice oi producte, da, o să hlebi teuzi. O, de bisme teuzi, iar amitom teuzi și izdeba, e fost vertical, scris, amitom, ce e hoț, da, e hoț, ura, trebuie să rămâne teuzi, e dulot. Hoda, ze usapt cu teuzi, s-a cartelos realubă și să este o oraguli. Tu ce am pavșit cu inda teuzi, mi-ți amăși ce obțin mesi cu soraguli. Iar tu mai să mai teuzi. Teuzi este idealul sacului birogor, este vitamine scotrit, de vitamine care devine imunul sistemului scotrit, cu de idealul vitamine, dar masul probabil și eu, de vitamine nebismie sau vitamine imunul sistemului, este sora dar gudirip smas. Gardă am să teuzi, asta e și sau este în interviu, sunt robiți tavi, sunt și neiro, ne biți ori gamitari, sunt sari, sunt șelovani. Amitom teuzi regularul gamo heneba, cu atât cu ira și ertel, idealul ikne. Da, sunt da, ikos, și sa zlebele, ikos, gakenul itu, a uci leblat, rogor, ce-o schal se zahe. Da, sunt da, ikos, va ikos, va gakenul itu, rogor, sa ce-o mas fuhin out, beuri, sa sa gebu ni tiereba, do ta gamal bași, mai inci șleba, mi uhedavat gakenul. Sunt sa mai inci, a uci leblat, inac, și nu-i stau, istor, dar evitui sebe. Tocmai zahe, sa nu-i spșeva și aici, au teuzi, da, stori, mai cut hrino, da, met, corom, tavi, stori, și am bauși o țară, ce s-a luat bauși, cum am misi, uitați, se scolot, trebuie să mușau, gonebri mușau, ba, ho, am luat fizicul, n-a clevat mușau. Am uitat, gonebri mușau, bis cotri, teuzi, idealul să cobi, ne vodă, da, acum mi-e de haz de gaus, ai masat strom, teuzi, fata și ori, am țireps, autoimunului dau de bebis risc, să ai romle, bia, e tmagat, pirouete, pe șacri, e diabet, ho, bauși, să cum au ca și eu problema. Am uitat, teuzi, regularul mi-e reba, am cotrit idealul, e plus, astăzi, ca mi-e trebuie să scrie, am țireps, ho, da, tu ce vrei, dar un sistem, ar forma și cu colesul, voi teuzi, ca este cobi, კუთხით ხორცი მერო ახლა მე მაიცახა როგორც ასე ვთქვა ექიმი ხორც ალბათ უფრო დავაყენებდი ყველაზე მაღლა ვიდრე აი თქვა უფრო ამ პროდუქტებს რატომ მაიცა მაიც ხორცი პირველი ხორცი არის ეგეთი ნივთიერება მას ქვია L კარნიტინი ეს რა შვება ეს ეხმარება ჩვენს მიტოქონდრიებს რომ ენერგიის წარმოება იყოს რაც შეიძლება ძლიერი ეს ერთი მეორე გარდა ამისა ხორცი შეიცავს გლუტათიონს რაც ეხმარება ბავშვის სხეულს რომ ანთებას ებრძოლოს ძალიან ადვილად და უფრო სწრაფად ეს ახლა მესამე ცილების ყველაზე კარგი წყაროა თუ ჩვენ გვინდა ცილების ყველაზე კარგი წყარო მივცეთ ბავშვს ხორცი, კვერცხი და მაგალითად ავოკადო იქნება და ძალიან კარგად. ხორცი ალბათ საქონლის უფრო. მე გულისხმობ ზოგადად ყოველთვის წითელ ხორცს, იმიტომ რომ ხორცი ახლა ორნაირია თეთრი ხორცი, წითელი ხორცი. თეთრ ხორცში ნაკლები რაოდენობითაა, ხო. წითელი ხორცი, იმიტომ რომ მასში ძალიან ბევრია მიოგლობინი და ის რკინა, რომელიც ყველაზე ძალიან სჭირდება ბავშვის სხეულს, რომ აითვისოს. რკინა მაგათ აქ და ყველაფერში, მაგრამ ყველაზე ძალიან ჩვენ ამ პროდუქტებს შორის რკინას ავითვისოთ აი ამ ხორციდან. მე რო ვიყავი პატარა, ხომ მე მეუბნებოდი რომ თუ გინდა არ დაგემართოს ანემიაო, ძალიან ყურძნის წვენიო და ყურძნის წვენს მასვენე და ყურძნის წვენში ნახის წვენს მეტი არაფერი არ აშიგნით და ეს რკინა მე ვერ გავიზარდე ვერაფრით, სანამ ხორცი არ დავიწყე ყოველდღიურობაში. ხორცი ყველაზე კარგი გამოსავალია. აი მაშინაც საჭირო იყო ერთი გიორგი გოგობერიძე. ანემიის ძალზე ფიზიოლოგისტის გარდა ამისა, ხორცი შეიცავს ლინოლეის მჟავასაც, რაც ამცირებს დიაბეტის განვითარების რისკსაც. თაფლი
Tapse vitrode imas rom tu bavshi ukve davada, tvakat mainz daimarta es antebada, shobeli kha neriulos rom ki kha tseitsachi va infektsia nomad itsreba, magram mainz da rom male gamoiqvanos bavshi am dgomarevidan, tapli ikneboda idealuri sakvebi am kutkhit. Ai memerat me viqop shobeli, taps banas da yogurts etvanchi aurevdit, ragats davrendredi, ragats esetit varianti to. Ese misnat bavshi rom ari pas alergi. Ho, udak rom, kho, ratkomad, akidan sheleba nebisnese iqos bavshi alergiuli, mainz gansakutsrevit asave sheizeba tapse iqos, amidom tu tapse alergiulia, ratkomad, mainz chven შევსხუდავთა თაფლი ზოგადად ხელს უწყობს ასევე იმასაც რომ ხელა რაც შეიძლება მალე აულაგდეს ძალიან ბევრ შობეს გონია რომ თუ ბავშვს ხელა გაუგზელდება მაგალითად აი 25 დღე ესე იგი მის იმუნური სისტემა ძალიან სუსტია ეს ასე არ არის ანუ ინფექციებისთვის ტიპურია ხანგრძლივი ხელა შესაბამისად თუ ჩვენ გინდა რომ ბავშვი მალე გამოიყვანოს ამ მდგომარეობიდან თაფლი იქნება კარგი საკვები ამ კუთხით თაფლი ეს მხოლოდ აი ეს უმად კონსტიტუციის მისართმევა თუ შესაძლებელია დაუშვათ რომ ჩაიში გაუხსნათ ან ზოგადად სასულიერო ის რომ არ გაუხსნათ და ისე პირდაპირ მივიღოთ ანუ ხო აი ფაქტ ბანანი და თაფლი თქვა ერთმანეთში რომ აუზიროთ ან ბანანი და თქვა თაფლი იოგურტი ეს გავაკეთე. აი ესე იქნებოდა იდეალური. ხერხს ვარ ჩვენ ცხეწყარში ბავშვებით, ზოგადად ნებისმიერ რაღაცა ცხეწყარში უკვე თავის თვისებებს საკმაოდ კარგავს. აა იოგურტი. იოგურტი მე ვიტყოდი ასეთ რაღაცას რა, ანუ ეს არის აი იდეალური რაღაცა. რატო არის იდეალური რაღაცა? ფოსფორის ყველაზე კარგი წყარო, ანუ ძვლებს ჭირდებათ ხო ფოსფორი. გარდა ამისა კალციუმის ძალიან კარგი წყაროა, იგივე კბილებისთვის და ძვლებისთვის, ასევე კუნთებისთვისაც. და გარდა ამისა იოგურტში, აი ამ იოგურტში არის არანორმალურად ბევრი სასარგებლო ბაქტერია ჩვენი მსხვილი ნაწლავისთვის. და მსხვილი ნაწლავი არის ის ადგილი, სადაც ჩვენი იმუნური სისტემის უჯრედები ვარდიშობენ. შესაბამისად, თუ ჩვენ გვინდა რომ ბავშვის იმუნური სისტემა სწორად იყოს განვითარებული, მას უნდა შეუსოთ ეს სწორი ბაქტერიული ფლორა. აი რომ ალევინებენ ხოლმე ამ თქვა ანტიბიოტიკებს და რომ უნადგურებენ აი ამ ბაქტერიულ ფლორას ნაწლავებში, ხო? მაგის მე რაღაც შემდეგ იოგურტი იქნებოდა ძალიან კარგი გამოსავალი რომ ჩვენ შეგვევსო ეს ფლორა, მაგრამ არ დაგვაუწეს რომ შეიძლება ბავშვს ჰქონდეს რძის აუტანობა, ამიტომ თუ იოგურტზე მუცლის ტკივილი ეწება და თქვათ ბაღარათ ვითარდება, ეს არნიშნავს რომ ასე დავაძავოთ, გინდა თვალინდა ექიმ ასე თქვა რომ დალი იოგურტიო, ეს არ შეიძლება ასე მიდგომა. ხო, და რა თქმა უნდა, ასე ვიტყოდი კვერცხსაც. კვერცხი არის, აი როგორ ფიქრობთ, ახლა აი ჩვენ შეხეულში ყველაზე მეტად კვერცხი რა შეიძლება ჭირდებოდეს? უბრალოდ აი დამისახეთ ადგილი ყველაზე ცილა კუნთებისთვის, აბსოლუტურად მართალია და კიდევ აი უბრალოდ ვითარ ორგანო, აი რომელ ორგანო შეიძლება გამოადგეს ყველაზე ძალიან კვერცხი. კვერცხი ეს არის თავისტვინი. თავისტვინი, იმიტომ რომ კვერცხის გული შეიცავს კოლინს და კოლინი ეს არის მედიატორი ნეირონებს შორის. ეხლა ჩვენ ხო ვსაუბრობთ ერთმანეთში სიტყვების საშუალებით და ჩვენი ნეირონები ერთმანეთთან საუბრობენ ასეთი კოლინის საშუალებით და კოლინის წყაროს სწორედ რომ კვერცხში არსებული ყვითრი, ანის ყვითელი შეგდავსი. რაც შეეხება გარდა არსებულ ცილას, ეს ცილა ისევე როგორც ხორცი, ისევე როგორც ვთქვათ ავოკადო იდეალური წყაროა კუნთებისთვისაც და განვითარების პერიოდში. და ხილიდან ყველაზე საუკეთესო როგორც აღმოჩნდა არის ბანანი. ბანანს ასევე გამოვარჩევდი წინახაზზე, იმიტომ რომ აი მაგალითად თუ ჩვენ აი ბავშვი 23-ის სკოლაში, ხომ ეხლა სკოლაში მას არ მიეცა საშუალებას, საშუალებას ლობიო ჭამოს ახლა ხომ, ანუ ამის საშუალებას არ იცნება, ამიტომ თუ ჩვენ თქვა ბანანს ავიღებ, თქვა თავს და იოგურტს ერთმანეთში თქვა დააბრუნებ და ესე გავაწანთ სკოლაში, ხომ ეს იქნებოდა სწრაფი გზა ენერგიის უცებ მიღებისა უსაფრთხო გზით.